პუბლიცისტური ენციკლოპედია სახელების მიერ საუკუნის ადამიანად დასახელებულმა გიგა ლორთქიფანიძემ პრიზი სახლში მიიღო. ცნობილი რეჟისორი ავადმყოფობის გამო ვერ დაესწრო ცერემონიას, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში ერთი კვირის წინ გაიმართა. სახელებმა მეათე საიუბილეო თარიღზე საუკუნის ადამიანის წოდება მიანიჭეს საკათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, მარიკა და გიგა ლორთქიფანიძეებს თამაზ და ოთარ ჭილაძეებს, ლიას სტურუას და გივი ბერიკაშვილს. სულ 16 ადამიანი დაჯილდოვდა. ბატონი გიგა ვერ ესწრებოდა. ტკივა გული, რომ ჩემი ავადმყოფობის გამო ვერ დავესწარი ამ შესანიშნავ მოვლენას, როდესაც დასახელდა ასეთი ადამიანები, რომელიც აი ამ წიგნში არიან დასახელებული, ჩემთვის უახლოესი და უსაყვარლესი ადამიანები და მათ შორის ჩემი სათაყვანებელი და მარიკა. დიდი მადლობა ამ ჯილდოსათვის, ამ დაფასებისათვის და ძალიან მიხარია, რომ ასეთი ბრწყინვალე ადამიანების რიცხვში მოვხვდი. გარდა იმისა, რომ ბატონი გიგა იმსახურებს ყველაფერს, თუ როგორი რეჟისორია და სწორედ ის არის საუკუნის სახელი, ერთადერთი პიროვნება, რომელმაც თეატრშიც და კინოშიც ერთნაირად დიდი წვლილი შეიტანა და დატოვა და აკეთებს დღემდე. იმ 16 საუკუნის სახელთა შორის, ვისაც იმ დღეს სახელების ჯილდო გადაეცა, გახლავთ გიგა ლორთქიფანიძე, რომელმაც იმ საღამოზე დასწრება ვერ შეძლო და დღეს ვიწვიეთ სახლში და გადავცემთ საუკუნის სახელის ჯილდოს.